שאלת, זה היה לי עדיף לדחוק, לא מעלת על תגידי לביבליסטי, אני אין מסגדה סחת, שימאת באמריקה, דווי תקראת, מידה פוליטיזי רגולי על גאו חדות, לא יודע, עד שם לבי שם דק, אחלה בפסקו פצחו לבפי רבה, בסגאון ג'וב עשה, בסטן דק על שירבי, אחלה לפי לסוף לבא, זה עשה דעפי רבס, דני לבי סכנה, בסחר בסה, גאו אלבוס עד שם לבי. רק בעצם אמיס סחו זו סרום, ביסאו פרוט, როგორც წინახალისუფლების დროს ხდებოდა ხოლმე აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლების მიერ ვერიფიკაციების შედგენა, მათ აქვთ მონაცემთა ბაზა და იციან ამა თუ იმდევნილს შეუძლია თუ არა არჩევნებში მონაწილეობის მიღება. კერძოდ ეს ეხება ოკუპირებულ ტერიტორიაში მცხოვრებ დევნილებს, რომლებიც სავარაუდოდ ვერ გადმოлахავენ საზღვარს, ამათი ამომრჩევლის ბარათების ხარჯზე აპირებენ არჩევნების გაყალბებას. რა მაძლევს ამის საფუძველს? აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლობის გამგებლები დადიან დევნილთა ჩასახლებებში, ადგენენ სიებს და საჯარო მოხელეებს, რომლებსაც უფლება არ აქვთ, კითხონ ამომრჩევლებს, ვინის რომელ პარტიას აძლევენ ხმას, ისინი დადიან და სწორედ ამ საქმით არიან დაკავებულნი. არ ვინ არ მოსულა, არაფერი არ მოუტანია, საჩვენო ის არ მოუტანია ჩვენს. გაყალბება მე რო არ მივალ, რა იქნება აბა? ადრე რომელ უბანზე აძლევდით ხმას? დიმაში მეათე სკოლაში. ახლა თუ აპირებთ მისვლას მონაწილეობის მიღებას არჩევნებში? ვაპირებ, მაგრამ არაფერი არ ამაქვს და როგორ მივიდე? სიცრუე აგერ ხედავთ, აგერ ვზივარ და მუშაობ როგორც ყოველ დღე, ვღებულობთ ხალხს და ვაკეთებთ იმას, რაც უნდა ვაკეთოთ. ბარათების დარიგება ეს არ ეკუთვნის აფხაზეთის მთავრობას და ამას მე მგონია აკეთებს შტაბი, ცენტრალური შტაბი, არაფერი საერთო არ აქვს ბარათების დარიგებასთან.